სწორი ეკონომიკური პოლიტიკა, ბიზნესის თავისუფლება, მშვიდობა და სტაბილურობა. ეს იყო ის მთავარი გზავნილები, რომელიც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა დღეს ბიზნესთან შეხვედრაზე გააჟღერა. ირაკლი კობახიძემ ეკონომიკური ზრდის დინამიკაზე გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში ქვეყანაში ზრდის ძალიან კარგი ტემპია. თავრობის მეთაურის განცხადებით განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჭიდრო კომუნიკაცია ხელისუფლებასა და კერძო სექტორს შორის, რათა საბოლოოდ სწორი გადაწყვეტილებები იქნას მიღებული, რამაც ხელი უნდა შეუწყოს ქვეყნის სტაბილურ ეკონომიკურ განვითარებას, სიღარიბის შემცირებას და ახალი სამუშაო ადგილების შექმნას. სიღარიბე იყო 30% ჩვენს ქვეყანაში 2012 წელს, და უკვე შარშანდელი მონაცემებით 18-18%-ამდე არის შემცირებული. სიღარიბე ჩვენს ქვეყანაში, თავისთავად ის, რომ 420,000 ადამიანი ჯერ კიდევ ცხოვრობს აბსოლუტური სიღარიბის ზღვარს მიღმა, ეს არის რა თქმა უნდა მთავარი გამოწვევა და ჩვენთვის მთავარია, რომ ამაზე მაქსიმალურად ვისროვნოთ. 2021 წლის დასაწყისში, პირველ კვარტალში, უმუშევრობა შეადგინა 21%, ანუ აქაც გვაქვს ძალიან სერიოზული გაუმჯობესება, კონკრეტული ადამიანების საქმეებია, მათი საშუალო ანაზღაურება იზრდება. იგივე პერიოდი რომ ავიღოთ, შრომის ანაზღაურება საშუალოდ შეადგენდა დაქირავებულთა შრომის ანაზღაურება 1256 ლარს და უკვე 2000 ლარს აჭარბებს. ანუ მეტი ადამიანია დასაქმებული და ადამიანებს აქვთ უფრო მაღალი ანაზღაურება. ეს არის ამ 4-წლიანი ეკონომიკური ზრდის შედეგები. მილიარდი წლის შვიდვეში ჩვენ ქვეყანაში ქვეყნის ეკონომიკა გაიზარდა 9.7%, ეს რეალურ გამოხატულებაში. ხოლო ივლისის თვეში კი ეკონომიკის დამ, რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის დამ შეადგინა 13%, რაც თავისთავად თანმიჯდავე ციფრია. რა ჭირდება დღეს ყველაზე მეტად ბიზნესს და რა არის მაღალი ეკონომიკური ზრდის ტემპის შენარჩუნების გასაღები? პრემიერ-მინისტრის აზრით, მსოფლიოში არსებული რთული ვითარების ფონზე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ქვეყანაში მშვიდობის შენარჩუნება, რაც ბიზნესის განვითარების ერთ-ერთი მთავარი წინაპირობაა. მთავრობის მეთაურის განმარტებით, მიუხედავად არაერთი არეულობის თუ რევოლუციური სცენარის მოწყობის მცდელობებისა, ხელისუფლებამ შეძლო 12 წლის განმავლობაში საქართველოში უწყვეტი მშვიდობის შენარჩუნება. მშვიდობა და სტაბილურობა, რაც არის უკიდურესად მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ეკონომიკური ზრდის კარგი ტემპები. ჩვენ ხედავთ, რომ ზოგადად სოფლიოში არ არის ამ კუთხით მაინც და მაინც კარგი ვითარება, საკმაოდ არეულია მთლიანად სოფლიო. ჩვენ უშუალო რეგიონში გვაქვს მიმდინარე ომი სამწუხაროდ ჩვენს მეგობარ ქვეყანაში, უკრაინაში, ასევე ახლო აღმოსავლეთში არის საკმაოდ მასშტაბური ომი. ევროპაში არის სერიოზული ეკონომიკური პრობლემები. ამერიკის შეერთებულ შტატებში ორჯერ ესროლეს უკვე საპრეზიდენტო კანდიდატს, ევროპაში ერთ-ერთ ქვეყანაში პრემიერ-მინისტრს ესროლეს. ასეთია ეს მძიმე ვითარება, რომელიც არის სამწუხაროდ ჩამოყალიბებული ჩვენს გარშემო. ასეთ ვითარებაში განსაკუთრებულად უნდა მოვფრთხილდეთ მშვიდობას და სიმშვიდეს ჩვენს ქვეყანაში, რაც არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ბიზნესი განვითარდეს, და ასევე ზოგადად იმისათვის, რომ ქვეყანა მაქსიმალურად მყარად იყოს მოწოდების სიმაღლეზე. ასევე თქვენიცით, რომ რადიკალიზმი და სიძულვილი წითელ ხაზად გასდევს პოლიტიკას აბსოლუტურად ყველა ქვეყანაში, თითქმის ყველა ქვეყანაში, მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ეს არის სამწუხაროდ თანამედროვე ტენდენცია, რასაც ყველა ერთად უნდა ვებრძოლოთ. თუმცა ამ ყველაფრის გათვალისწინებით ჩვენ ვახერხეთ ჩვენს ქვეყანაში 12-წლიანი უწყვეტი მშვიდობის შენარჩუნება. სტაბილური, თავისუფალი გარემო, ბიზნესისთვის ხელსაყრელი კანონმდებლობა და ხელისუფლებასთან მჭიდრო კომუნიკაცია. კერძო სექტორში აღნიშნავენ, რომ სამივე მიმართულებით ქვეყანაში კარგი გარემოა. რაც შეეხება გამოწვევებს, სექტორი ყველაზე მთავარ პრობლემად კვლავ კვალიფიციური მუშახელის სიმცირეს ასახელებს და ამ კუთხით განათლების სამინისტროსთან აქტიური თანამშრომლობის გაგრძელებას გეგმავს. კომპანიების ინტერესი საერთოდ ძალიან მაღალია და თუ კომპანიას უნდა რომ ახალი საწარმო აშენოს, ახალი სამუშაო ადგილი შექმნას, ამას ადეკვატური სამუშაო ძალა უნდა დახვდეს, თუმცა ამის პრობლემა როგორც ჩანს არის და ეს მე მგონი ძალიან კარგად ნათლად დავინახეთ. ძალიან სწორია ის მიმართულებები, რომელიც განათლების სამინისტრომ ისაუბრა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ხრივ კომუნიკაცია როგორც პროფესიული უმაღლეს განათლების კუთხით ძალიან აქტიურად გაგრძელდება. ვერც ერთი ინვესტორი ვერ მიიღებს გადაწყვეტილებას ვერანაირი ლიბერალური საკანონმდებლო ჩარჩოს პირობებშიც კი, თუ არ იქნა გრძელვადიანი მშვიდობის და სტაბილურობის განცდა, რაც ბუნებრივია
ბიზნესისთვის არის მნიშვნელოვანი და შესაბამისად თითოეული მოქალაქისთვის არის მნიშვნელოვანი და აუცილებლად ხაზგასასმელია, რომ განსაკუთრებით აღინიშნა, რომ ეკონომიკური ეს შედეგები პრაქტიკულ ასახვას პოვებს უკვე მოქალაქებზე. გამოწვევები, რაც არის ძირითადად, ეს არის დასაქმებასთან დაკავშირებული, შრომის ბაზარი არის, ისეთ რომ ხელმისაწვდომობა სპეციალისტებზე და ზოგადად კადრებზე არის ძალიან დაბალი. პრემიერ-მინისტრი და მთავრობის ეკონომიკური გუნდის წევრები კერძო სექტორის წარმომადგენლებს საჯარო ფორმატში წელს უკვე მეორე შეხვდნენ. ირაკლი კობახიძემ მზადყოფნა გამოთქვა, ბიზნეს ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით შეხვდეს და ერთობლივად გამოინახოს გზები არსებული პრობლემების თუ გამოწვევების გადასაჭრელად.